და რომანტიკა ერევა ტალღებს. გთხოვ დააკვირდი და მომახსენე. შენი ბრალია ეს სიყვარული ცოცხალი რომ ვარ შენ გამახსენე. ტირიფის ტოტებსაც დააკვირდი როგორ უკრავენ თეთრ ვიოლინოს. თითქოს სცენარებს თხზავენო ჩვენზე, თითქოს ხატავენ გადამშრალ ტილოს. მთელი სხეული მიკრთის იმედით და ყველა ნაკვთი ბედნიერია. მე შენით მივხვდი სიცოცხლევ, ჩემო რომ ეს ცხოვრება მშვენიერია. მე შენ მიყვარხარ და ეს შენც იცი. ფორიაქობა დაიწყო გულმა, ძარღვებში სისხლმა დაიწყო ჩქეფვა უშენოდ ყოფნისგან დაბიდნულმა. ახლა შენ მყავხარ, მე კი შენი ვარ, სულის ამინდებს მოგახლი თოვლად ყველა ცრემლიან გათელილ დღებს, მე სამომავლოდ გაგიხდილ ტოლვად. დავიხარჯები ბოლო წუთამდე სიყვარულისთვის, სად ავლაგდები, შენთან ვიქნები ბოლო სუნთქვამდე, სანამ ხელებში არჩა გაკვდები. ბრავო.